ხმაური იყო ზუგდიდის საკრებულოში, სადაც 2023 წლის ბიუჯეტის დამტკიცების საკითხს განიხილავენ. სხდომაზე პრორუსულ ალტინფოსთან აფილირებული სამოქალაქო აქტივისტი ხატია ჯანაშია შეეცადა დაპირისპირებოდა ფრაქცია ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს, რომელმაც პროტესტის ნიშნად რამდენიმე წამით ადრე დატოვა დარბაზი. ამის შემდეგ აქტივისტი ნაციონალური მოძრაობის სხვა დეპუტატებს დაუპირისპირდა. ხატია ჯანაშია დაცვის სამსახურმა გაიყვანა დარბაზიდან. ის ამბობს, რომ ეწინააღმდეგება პრეზიდენტის შესაძლო გადაწყვეტილებას სააკაშვილის შეწყალებასთან დაკავშირებით. დავით მანია გვერდდება ზუგდიდიდან დეტალებით. კურან პირველ რიგში გეტყვით იმას, რომ სხდომა აბსოლუტურად მშვიდ გარემოში გაიხსნა, როგორც უკვე უთხარით მაყურებელს, ამ სხდომაზე უნდა განიხილონ 2023 წლის ბიუჯეტის დამტკიცების საკითხი, თუმცა სხდომის დაწყებისთანავე ნაციონალური მოძრაობის ფრაქციის თავმჯდომარე მაია კალანდიამ დატოვა სხდომათა დარბაზი. მან პროტესტი დააფიქსირა უშუალო ზუგდიდის მერთან მამუკაო წოწერიასთან მიმართებაში და თქვა, რომ ის არის ქართული ოცნების მიერ ხელდასმული მერი და შესაბამისად მის უფლება მოსილებებს ის არ აღიარებს და სწორედ ამ დროს სამოქალაქო აქტივისტი ხატია ჯანაშია შეეცადა დაპირისპირებოდა ან გასაუბრებოდა ფრაქციის თავმჯდომარეს მაია კალანდიას, თუმცა მაია კალანდიამ ამ დრომდე უკვე სხდომათა დარბაზის დატოვება მოასწრო. ამის შემდეგ ხატია ჯანაშია გადავიდა უშუალოდ ნაციონალური მოძრაობის დეპუტატებზე, ის არიგებდა ფოტოებს, მიმართავდა სიტყვით, რომ ისინი იყვნენ სისხლიანი რეჟიმის მთავრობის თანამონაწილეები და შესაბამისად ცდილობდა მაქსიმალურად შეურაცხყოფელი განცხადებები გაეკეთებინა მათ მიმართ. ამის შემდეგ უშუალოდ საკრებულოს თავმჯდომარემ მოუხმო დაცვის სამსახურს და მათ თხოვდა, რომ ხატია ჯანაშია გაიყვანათ სხდომათა დარბაზიდან, თუმცა დაცვის თანამშრომლებმაც ეს მოახერხეს ფაქტობრივად რამდენიმე წუთის შემდეგ. როგორც ჩანს, სამოქალაქო აქტივისტს არ ჰქონია პრეტენზიები უშუალოდ მართველი გუნდის მისამართით და აუცილებლად უნდა უთხრათ მაყურებლებს, თუ ვინ არის ეს ადამიანი. ეს არის აქტივისტი, რომელსაც აქვს არასამთავრობო ორგანიზაცია სახელწოდებით საქართველოს უპირველეს ყოვლისა, თუმცა ბოლო დროის განმავლობაში, მათ შორის თბილისში, ამ ადამიანს ხედავდით სხვადასხვა აქციებზე, ანტიდასავლურ აქციებზე და ფაქტობრივად პრორუსული ნარატივით იყო გაჯერებული ყოველი მისი გამოსვლა და თავდასხმის ერთ-ერთი ობიექტი, ერთ-ერთ ბოლო აქციაზეც თბილისში იყო ტელეკომპანია ფორმულას დამფუძნებელი და მფლობელი დავით კეზერაშვილიც. საკაშვილის სასამართლო და ქვეყანაში მუსირებს აზრი და ტრიალებს და არ არის ეს ზერელედნა თქვამი. დღეს პრეზიდენტის რეზიდენციასთან იმ ადამიანების ოჯახები აპირებენ საპროტესტო აქციას, ვინც სააკაშვილმა და მისმა რეჟიმმა გაანადგურა. ქართული ოცნების დანაშაული ის არის, რომ ეს ხალხი დღემდე თავზე აძის საქართველოს. არ ვიცი, ეს ხალი ეტყობა ლალი მოროშკინას პარტიაში გაწევრიან და იმიტომ რომ დღეს საკმაოდ ეკლექტური საზოგადოება ოფიციალურად აღიარებულ მართლმადიდებლურ ქვეყანაში პრეზიდენტის სასახლის წინ მართავს აქციას უნდა მოკლა. აი ეს არის ამ ადამიანების ცხოვრების მიზანი, ეტყობა და სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ. ამ ინციდენტის შემდეგ სხდომა ჩვეულ რეჟიმში გაგრძელდა, რომელიც ამდრომდე მიმდინარეობს. განეხილავენ 2023 წლის ბიუჯეტის დამტკიცების საკითხს. ის სავარაუდოდ სულ რამდენიმე წუთში დასრულდება, როგორც ოპოზიციაში ამბობენ, უფრო კონკრეტულად ნაციონალურ მოძრაობაში. ეს იყო ერთობლივად მიღებული გადაწყვეტილება. წინასწარ ყველა ნიუანს გადახედეს და შესაბამისად ალბათობა იმისა, რომ 2023 წლის ბიუჯეტის ჩავარდეს ან რაიმე საფრთხე შეექმნას, ამ დროისთვის არ არსებობს.